გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. დღეს მორიგი განხილვა გველოდება. ახლა ორივე ხელებს ვიფშვნეთ. ისეთი განხილვა, რასაც ხედავთ უკვე პრინციპში. მოიცა რა ძერია? მაკალამი, რაღაც ვისკია, ხო? ეს ცნობილი ვისკია. შოტლანდიური ვისკია, ხო? სახელი გამიგია ისე. ცნობილია, კი. ცნობილი იქნება, ხო, რაღაცა მერსედესი, მაკალამი, მოზერაც წება კარგია, ხო? ლევა ჭედია და მე დავიწერე ჭედა. შემოგთავაზებთ არაჩვეულებრივი ვისკის. Macalani, tot metrizlian, double caski, scapulas, nu e ceva gata, deci tu mi-ai spus. Da, e ceva gata, dar nu e tot metrizlian, triple caski. Ha, s-a spus triple caski, dar gata, deci ar spune metri, ar spune metri, da. Caske de gata, da. Bun, e caske de gata. Da, e gata, dar gata, deci ar spune om șei, zine, tu stai șei, nahez da gata, ești milioner. Triple caske, triple caske. Znači, e ceva, double casks. Caihani gamudiu da marto 12 წლიანი double caski da sul 2-3 წლის წინ მიაგეს 12 წლიანს 15 წლიანი და 18 წლიანი და შემდეგ კიდე დაამატეს რომ ყველა რომ შეაგროვა 12 15 18 და რომ ყველა რომ თქვა რომ აი უკვე გვაქვს double caski სეტიო ბახდა 30 წლიანი გამოუშვეს ეგრევე 3000 ფუნდად და აღარავის აღარავის double caski სეტი დაგულებულია ყველაზე ესეთი collectible ხო არის შეგროვებისთვის ასე თქვა ძალიან მიმზიდველი ვისკი მაკალამი და სულ რაღაც ისე გამოსდით ხოლმე ამ ჩვენ გონია ესე რომ გამოსდით რომ როგორც კი ვინმე кайფიქრებს რომ აი ვა მოჩაცვიო ყველა მაკალამი მაგას და ბრახ რამე ვაფშე ახაზე დაიცხებენ აი თან ერთს კი არ გამოუშვებენ რამე შესაძლოა სეტს დაიცხებენ ახლა რა თქმა მერე ერთი რამდენიმე წელი შეგვსვამი მის შეგროვებაზე და ყველას გისურვებთ მეგობრებო შესაძლებლობას იმისა რომ თან აგროვო და თან სვათ ანუ ყოველთვის იყიდოთ 2-3 ბოთლი იმისთვის რომ ორივე შეძლოთ ხოლმე, თორე ისიც ნელია თან შეგროვება და თან ის ამბავი ძალიან ძნელი. ამის ახლა ამბავი იცით ალბათ, რა ვიცი, 100-ამას მაკალანზე ულაპარაკია ჩემამდეც და ჩემთან ერთადაც. თვითონ დაბლკასკზე ვილაპარაკე, მაკალანზე ისტორიებს არ მოყვებით, ხა ბრენდზე. დაბლკასკი რა არის და რითიგან სხვადდება შერი ოქისგან და ტრიპლკასკისგან, ხო? შერი ოქი არის მაკალანი, რომელიც დაძველებულია მხოლოდ ესპანური მუხის ოლოროსოს კასრებში დაბლ კასკი არის რომელიც დაძველებულია არა გურგუნია ამერიკული მუხას არის და ევროპული მუხას არის ორივე ოლოროსოა და ტრიპლ კასკი არის ბურბონი ამერიკული მუხა და ევროპული მუხა ერთად ანუ ეს არის შუა ვისკი ეს ბურბონოა ოღონდ მუხა ორია გამოყენებული ამერიკულიც და ევროპული ორივე ხერეს გავდიდი ორივე ხერეს გავდიდი კი ბატონო, ესეთი ამბავი. ოლოროსო გავდა. ესეთი ამბავი. ეხლა ის რაც მე გადავხადე, სადღაც 150 ევროს თან ხარებ და ასე მიახლოებით 150 ევროთ ასე თუ ისე ნაკლებად გავიჭირდებათ, მაგრამ მეტად იცოცხლე. კი ბატონო. 43 გრადუსია, რაც ასე თუ ისე кай ამბავია, იმიტომ რომ 40 გრადუსი 12 წლიანები ყველაფერი 40 გრადუსიანი აქვს მაკალანს, 3 გრადუსის სტაციას. შეუღებავი მაკალანი არასდროს არ ლეკავს თავის ვისკის და გაფილტრული. მაგრამ ხო 40 გრადუსი ახსენე, მაგრამ ერთ-ერთი ისეთი გამონაკლისია მე კომენტარებში მიხსენებია, რომ 40 გრადუსიანი ვისკების 80%-ს აქვს პრობლემა, რომ გაწყალებულია რა ძალიან ბუკეტიც უკვე დაკარგული აქვს, შეიძლება კარგი ბუკეტი ქონდეს 20-40 გრადუსიანი ვისკი, რომ მართლა კარგი ბუკეტი აქვს, მაგრამ აი სიმსუხე აკლია, იმიტომ რომ ძალიან ჩამოიყვანეს და ფინიში ყველაზე მეტად ფინიშს აზარებს ხოლმე 40 გრადუსზე ჩამოყვანა. და აი ეს დარჩენილი 20%, რომელიც 40 გრადუსიანი და კარგია ისუათობაში, ერთ-ერთი მაკალანი მე თავის ხო ჩემს და თქვა 40 გრადუსის მიხედვით მაკალანს თავისი სიმსუხე შერჩენილი აქვს. და თავისი აფეთქება, აფეთქება ყველაფერი შერჩენილი აქვს. გემოები და რაღაც, რა თქმა უნდა, ვისურვებით უფრო მეტი იყოს, მაგრამ არ დაეწუნება 40 გრადუსის და რუარელოდები ისეთი სიმსუხე აქვს ხოლმე. ნახოთ ახლა ეს და შევაფასოთ და რა ვიცი, ვინც ვისაც არ გაგისინჯოთ, ჩვენს აზრს გეტყვით, რამდენად ღირს თქვა 150 ევროთ ამ ვისკის ყიდვა და გასინთვა. აა, წავედი მესახში გადავიდი. მიყვარს მე ეს ვისკი ძალიან, ხა პირველად არ ვსინჯავლეთ და შესაბამისად ისეთი მომენტი არ მოქნებოდა, ვაი მე ჩემი кай ეს რა ეს რაღაცა. ეს გასინჯული გვაქვს ჩვენ ჩვენს პირველ ივენტზე. კლუბის პირველ ივენტი როგაქვს და დაახლოებით 2 წლის წინ, ხო? წელი და დაახლოებით წინ. მაკალანების მეტი ქონდა 12 წლიანი ტრიპლ კასკი და 15 წლიანი დაბლ კასკი ქონდა, მაშინ და მაშინ გავსინჯეთ პირველად. კი. მთელი 20 კასი ვინც ეს რობოტა ივენტს ყველა გადაიღია მოსოს 15 წლიანს. მოკლედ, დავიწყოთ ახლა თავიდან. ყველაფერს გასწრებს, ანუ მაკალანს აქვს, ნუ ყველა კარგი ვისკის აქვს ის გამორჩეული, როცა ვისკის თავის ხასიათი აქვს და არ გეშლება სხვაში. ნუ ძალიან რაღაცა სწორია, რომ შეგეშალოს რა. აი, თუ ვინ აი ლავისკი და ლაფროიქსაც არ დაბექსაც არ და ასე თუ ისე ყველა თავმომწონე ვისკის აქვს რაღაცა ხასიათი,
რომელსაც თითქმის ყველა რელიზი ატარებს და ის არის ცნობადი მაგისთვის. მაკარონს ეს მძაფრად აქვს თითქმის ყველა რელიზში თავისი რაღაც დახვეწილობა აქვს. ჩემთვის ეს დახვეწილობა არის იმ სიტყვების არ ჩამოთვლილი სიტყვების მე ჩამოთვლით ახლა იმ სიტყვებთან ერთად ძალიან დარბილებული, დამრგვალებული მუხის სიცხარესთან შეზავებული ეს ყველაფერი. ბალანსი აქვს ხოლმე ყოველთვის ძალიან სუპერ ბალანსი. ცხვირზე ახლა ეს არის საკმაოდ მსუყი. დავიწყოთ ახლა. ხელესები რაც არის, ყველაფერი სახეზია, თავისი კიშმიშებით, ჩანცფებული ხილებით, მაგრამ იმის უკან მე ამისი რაც მომწონს არის დიდი მრავალფეროვნება. ისეთი მსუყე ბუკეტია, რომ შინით მე შემიძლია ვთქვა, არის ყავა, არის კარაქიანი ჩიზკეიკი როარ, ხო იცი მსუყე ძალიან. აი ეს არის თხილი და კაკალი, აი ამ ყველაფერს რო ჩამოთვალო ვერცეთ ვერ შემედავებით, რომ მითხრათ რომ არ არისო. მართლა არის, იმდენად მრავალფეროვანია, რომ ცოტა ეს ყველაფერი იგრძნობა. აი ახლა ცხვირს აქ თავისი რაღაც სიბსუბუქე. ხო, ეს არის ასე ვთქვათ მეორე დონის მაკალანი თითქოს. პირველი არის შერიოქი, ხო? ხო. აი თორ შერიოქს 15 წლიანი არა, 12 წლიანი პირველი 18-ზე ხდებიან. ხო, რა თქმა უნდა, მე გაკეთებული რამე სადმე ხარ წაკითხოს რატო? Ну, рато არ მეტად. ადრე იყო და ალბათ. ხო, ადრე იყო. ოღონდ ადრეში გულს 90 წელს. ხო. ხო და 12 წლიანი შერიოქი გირშევნია თუ 15 წლიანი დაბლკასკი ცხვირზე. ნა ძართული ამბავია. მე გიტყვი ესეთ რაღაცას, 12-იანი შერიოქი შეიძლება კიდე უფრო სუყე იყოს, კიდე უფრო ხერესის, მაგრამ ეს მრავალფეროვანია ცოტა უფრო. უფრო მრავალფეროვანია. მაგრამ ის უფრო მშრალი არის. მშრალი არის და უფრო ერთფეროვანია. ზოგადად თამოდინო, ამდენამეს ჩამოვთვლი მეთქი. იმასთან მაგდენამეს ვერ ჩამოვთვლი. უფრო ნაკლებია, მაგრამ უმაღლესი ხარისხი და უმაღლესი სიმსუბით. მე ჩვენება რომ იმას უფრო მსუხი აქვს ცხვირი. სუხე ოღონდ ერთფეროვანი. ძიმე უფრო. ძიმე, ხო. ძიმე, მაგრამ ერთფეროვანი. აი მაქსიმ ძიმეს აძლევს ეს ევროპული მუხა. ხო, ესპანური მუხა, ფრანგული მუხა არის საგავრელი და მაგრამ ევროპული მუხა გამოირჩევა იმით, რომ სიმძიმეს აძლევს ვისკის და ამერიკული მუხა პირიქით ესეთი ფრეშკი არა, აი ლაით. კი, ვანილიც პრომეტი მოდის ამერიკული მუხის განაკეთა ვანილი ოხრათ არის წარმოქმნილი. ძიმე რო არის ეს დაბლკასკი არის ვთქვათ მეორე დონის ვისკი არის მაგალითებში და შერიოქი, აი როშია და 12 წლიანი დაბლკასკი და შერიოქი ან 18 წლიანი ბილო შეერთებს მას ყოველთვის ის შერიოქი ძალიან ცეთი. ხო, ძიმე და სუპერ ვისკი და ეს უფრო ფრეშ ვისკი არის. კიდაც სათან სიგრილიც ამას აქვს, იმას არა. კი ბატონო. მოდი გავსუნთ. გავსუნთ. აი როგორი ბალანსი აქვს უბრალოდ რა. ციტრუსები წამოიყვე ხა ცოტა. აი ძალიან მეჭდა. დედა და ციტრუსებით ვერ დაიკვეხნის, მაგრამ პირში გამოვლების დროს იყო რაღაცა ციტრუსოვანი. ეს რაღაცა წამოვიდა უაღრესად დახვეწილი კაცრი სიცხარე. აი ცოტა მენთოლში მენთოლის აქვს სიცხარე, ხო? კი, სიცხარე ზოგი მენთოლიც აქვს. გადადის ახლა ეს სიცხარე და ტოვებს სითბოს და სითბოებს. თითქოს ცოტა აი მოთხობო ციტელი პორტოხალივით რაღაც აღმოჩნდა ამიტომა. კი, კი. და ზემოთ ჩამოთვლილებიდან უფრო მეტად თხილების და ნიგვზის და ესე თხილეულის ზეთოვანი. კი. ძალიან აკადემიას უაქვს ძალიან ძიმიანი ზუარი. თხილი რაღაცა ესეთი რაღაც წამოიღო. საკმაოდ მსუყეა რა. ძალიან დაიხო. კარგია. საშუალო ფინიში აქვს. თუმცა ამ საშუალო ფინიში ის რაღაცა სასიამოვნო სიცხარე და ოდნავი სიტკბო, აი ესე რაღაცა ლაითად მიყვება მაინც, რადი რჩება მაინც, არ არის საშუალოზე მეტი არ. სხვაშორის ზან დიდი ნახტომი არის ხარისხში და არომატების მრავალფეროვნებაში 12-იანსა და 15-იან დაბლკასკში შორის. 12-იანი არ არის ეს 12-იანი და აა კი 12-იანი დაბლკასკი. მარტივი გეთახალი, კარგი, მაგრამ მარტივი. კი, ამათ შორის ძალიან დიდი ნახტომი არის. კი, გეთახალი. და ფასში შეიძლება ნახტომი. 100 ევრო ფასში ნახტომი ფაქტობრივად. 90-დან. ხო, კი. Ну, შესაძლოა ისე თქვა. კი, ბატონო. უჰ, კლასიკური დახვეწილი უელეგანტურესი ვისკი არის. მაგალან მესმის ამაზე სულ არის ხოლმე ჩხუბი და კამათი არიან მაკალანის ჰეითერები და მათიც მესმის აბსოლუტურად იმიტომ რომ ძვირია ეს იყო ადრე იყო ეგრე რომ მაკალანი იყო ძვირი ეხლა ყოველ წელს ყველა ვისკი რაღაც 5% ძვირდება და დაეწინე ამასობაში ხო და ამაზე ახლა მიშნებია დიდად რომ ეხლა ნახტანები კონდეს და ეს არის 2% 3% ყოველ წელს ემატება მაგრამ როგორც ნებისმიერი სხვა ნუ 1-2 აიროს ვისკი ვის მაგოდეთ რომელიც 10-15% ზურდება ყოველ წელს უკვე
Facebook-ul și Whisky-ul, mă rog, să-l numim.